სიტყვა დაკვეთა ახსენეთ ბატონო ზვია და ამიტომ მინდა აკითხოთ ხელისუფლების პოლიტიკა ზოგადად კრიტიკული მედიის მისამართი დარდვა გვაიწყდეს რომ ეს კონკრეტული სამი ბრალდებულის კავშირი იკვეთება გეგეშიძესთან რომელიც ასევე ცნობილია ხელისუფლების მფარველობით მისი საქმიანობის მიუხედავად ხომ ასე რომ თუ კრიტიკულ მედიაზე თავდამსხმელებს ხელისუფლებამ კაცრად დასჯის სამომავლოდ ეს იქნება სიგნალი სხვებისთვის რომ ძალადობა არ წახალისდება, მაგრამ აქამდე ხელისუფლების პრაქტიკა იძლეოდა საპირისპირო დასკვნის გაკეთების საშუალებას. ამიტომაც ჩნდება აქ შტაბეჭდილება და დასკვნის გამოტანა ამ ფაქტების შედეგად უფრო იოლი ხდება, რომ ეს არ არის მხოლოდ ამ სამი ადამიანის მიერ უბრალოდ გაბრაზება ვახო სანაიას დანახვით. აი ეს ფართო კონტექსტი გიტოვებთ თქვენ შტაბეჭდილებას, რომ ეს არის წახალისებული ძალადობა. კი, და უფრო მეტიც. ეს მსგავსი ტიპის დანაშაულისთვის დარწმუნებული ვარ, წინასწარ პატიმრობაში, ნუ აღვსაუბრობ იმაზე, ვისაც აქვს უკვე კონკრეტული საშიშელი მისშილი, წინასწარ პატიმრობაში მსგავსი ტიპის დანაშაულისთვის მე დარწმუნებული ვარ, რომ დღეს ძალიან ბევრი ადამიანი იმყოფება. მაგრამ მათ დასახსნელად არ იბრძვის გიაგა ჩეჩილაძე. გიაგა ჩეჩილაძე და მისი მეგობრები იბრძვიან იმისთვის, რომ კონკრეტულად ვახო სანაიაზე განხორციელებული ძალადობის გამო წინასწარ პატიმრობაში მყოფი ადამიანები დაიხსნეს და მეტიც ითხოვს, რომ გირაოთიც კი არა, მე დავთავდები ვარ, მაგრამ რო გამოვლენ ეს ადამიანები გარეთ, მე ვიბრძოლებ იმისთვის, რომ ისინი საერთოდ უდანაშაულობით რომ არიან, ამაში დაგარწმუნოთო. მაგრამ კიდე ერთხელ უსვამხაზ, რატომ ჭირდება დღეს ამ ადამიანების დასახსნელად ასეთი დიდი კამპანიის წარმოება თავად გიაგა ჩეჩილაძეს და მის მეგობრებს და უფრო მეტიც იმ ადამიანებს, რომლებმაც მათ კონკრეტული ეს მისია დააკისრეს, რომ ამ მეთოდით იბრძოლონ. მხოლოდ და მხოლოდ ერთი ამ დასკვნის გაკეთება შეიძლება, რომ ეს სამი ადამიანი და ყველა სხვა ადამიანი, რომელიც მსგავსი ტიპის დავალებას შეიძლება სავარაუდოდ ასრულებდნენ ხელისუფლების დაკვეთით იმ ადამიანების წინააღმდეგ, რომელებიც მიუღებელნი არიან ხელისუფლებისთვის, ბუნებრივი ამ ადამიანებს მერე პროტესტი უჩნდებათ, რომ რატომ გვწირავთ მაშინ ჩვენ, თუ ჩვენ გვავალებთ, რომ ასეთი რამ გავაკეთოთ. და ბუნებრივი ამ ადამიანებსაც ზუსტად ეს პროტესტი აქვთ, მე დარწმუნებული ვარ, იმიტომ რომ არ ამბონია, რომ ამ კონკრეტულ სამ პერსონას კონკრეტულად ვახო სანაი არ მოწონდათ იმ დღამეს. არა, მათ შეასრულეს ის რაღაც კონკრეტული დავალება და ამის შედეგი არის ის, რომ აღმოჩნდნენ საპატიმრო დაწესებულებაში. კი, დღეს წინასწარი პატიმრობის ფორმით, ხვალ რას იზამს მოსამართლე, ყოველ შემთხვევაში დღეს მოსამართლემ თქვა, რომ მე ვერ ვხედავ დღეს საფუძვლოს, რომ ისინი გირაოთი ან თავდებით გავათავისუფლო, იმიტომ რომ საშიშროებას ხედავს განმეორებითის, კი ბატონო, დანაშაულის. კი, მაგრამ ეს ადამიანები ნაკლებად და განსაკუთრებით კიდე ერთხელ ხაზს უსვამ, მათი გათავისუფლების მოთხოვნით მებრძოლი ადამიანები ნაკლებად უწევენ ამას ყველაფერს ანგარიშს და მათ აქვთ კონკრეტული დავალება. ეს დავალება მდგომარეობს იმაში, რომ როგორმე დავიხსნათ ხელისუფლების ნების შესასრულებლად გამზადებული ადამიანები საპატიმროდან, რომ ისინი არ უნდა იყვნენ საპატიმროში და მეტიც შევქნათ განცდა მთელ საზოგადოებაში, რომ თუ ასე გაუსწორდებიან, ხას უსვამ, ასე ძალადობრივად გაუსწორდებიან იმ ჟურნალისტებს, რომელიც მიუღებელია ხელისუფლებისათვის, ჩვენ დავიცავთ, გავათავისუფლებთ ამ ადამიანებს და მეტიც შევქმნით ისეთ პირობებს, რომ ამ ადამიანებს ბრალიც კი ვერ წაუყენონ. ეს ძალიან სახიფათო ტენდენციაა და ამისი წახალისება, მე მგონი, ძალიან კარგად უნდა ესმოდეს თავად ბატონ გიასაც და მის იმ მეგობრებსაც, რომლებიც დღეს იყვნენ საქალაქო სასამართლოსთან, რომ ამის ახალისება არ შეიძლება. ეს არის დამანგრეველი მთელი საზოგადოებისათვის. აქ ბევრი კომპონენტია. ერთი, რომ დანაშაულის ახალისება ხდება, მეორე, დანაშაულის დამნაშავის დაფარვა ხდება, მესამე, ძალიან სახიფათოა ისიც, რომ ეს პროცესი, სხვათაშორის ეს ხომ არ არის ხელისუფლების მონაწილეობის გარეშე, ხელისუფლება როდესაც სონდერებს ეძახი ჟურნალისტს, ცალკეული წარმომადგენლები, დეპუტატები საქართველოს პარლამენტის, ჟურნალისტ, რომლის მიკროფონის ფერი ან ლოგო არ მოიწონებათ, ანუ უბრალოდ კრიტიკული კითხვა არ მოსწონს, კი ბატონო. როდესაც მაგალითად
იბატონო, ეს არის პრაქტიკა სამწუხაროდ. დიდი ხანია მინისტრები თქვენს ეთერში მთავარი არქის პირველის ეთერში არ მსხვდარან, ხო? დეპუტატები არ მსხვდარან. არადა ქვეყანაში არის ძალიან მნიშვნელოვანი პროცესები, როდესაც საზოგადოება სჭირდება მეტი ინფორმაცია, სჭირდება მეტი დებატი, იმიტომ რომ ქვეყანა დემოკრატიულად უნდა განვითარდეს და არ შეიძლება ცალკე არა იყოს თამაში. რაც არ უნდა კრიტიკული შინაარსი შემოგვთავაზო ჩვენ, ჩვენ აუცილებლად გვჭირდება მომხმარებლებს, მაყურებლებს, აუცილებლად გვჭირდება ის პოზიცია რომელიც აქვს თავრობას და მეტის, ჩვენ გვჭირდება გვჭირდება და ჩვენ რასაკვირველია და მათ ეს ევალებათ, ბატონო ზვიად, არჩეულნი არიან ისინი ხელისუფლებაში იმისთვის, რომ კრიტიკულ კითხვებს გასცენ პასუხები, მათ შორის საზოგადოების იმ ნაწილსაც, ვისაც ეს კრიტიკული კითხვები აქვს. შესაბამისად, ჩვენი კარი დღესაც ღია, ჩვენ ყველა ეთერში ვტოვებთ ამ კარს ღიას მათთვის, მაგრამ სამწუხაროდ მართლა ცალკარში თამაში გამოდის მათი უარის შემდგომ და თუ მიაქციეთ ყურადღება დღეს ლილუაშვილის გამოსვლას პარლამენტში, ბატონო ზვიად. თუ მიაქციეთ ყურადღება ბატონი ლილუაშვილის სუსის უფროსის განცხადებას დღეს პარლამენტში, მედია როგორც გამოწვევა, მედია როგორც პრობლემა, რომელიც დისკრედიტაციას ახდენს სუსის სამოქალაქო სექტორსაც გადაწდა, მაგრამ ვინაიდან ახლა მედიაზე ვსაუბრობ, ესე იგი სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ხელმძღვანელის მოხსენებაში მედია როგორც გამოწვევა, რომელიც აკრიტიკებს სუსს. აქ არ არის სუსი არ უნდა მუშაობდეს დღეს საკუთარ PR სტრატეგიის შემოყალიბებაზე. ყველაზე მნიშვნელოვანი PR სტრატეგია, ყველაზე მნიშვნელოვანი დამცავი მექანიზმი სუსის საქმიანობის არის თავად მათივე საქმიანობა, ხო? და როგორ შეიძლება მედია იყოს რაიმე ტიპის გამოწვევა, მით უმეტეს მედია, რომელიც სვამს კითხვებს, მედია, რომელიც იკვლევს ფაქტებს და მედია, რომელიც საზოგადოებას ამ ფაქტებს დავაზობს. როგორ შეიძლება მედია იყოს გამოწვევა? როგორც კი მედია ჩვენ დავინახავთ გამოწვევად, როდესაც ჩვენ დავინახავთ კონკრეტული სიუჟეტების შინაარს გამოწვევად, ეს უკვე იმას ნიშნავს, რომ არის მოთხოვნა და პოლიტიკური მხარდაჭერისთვის საუბრობდა დღეს სუსის ხელმძღვანელი საქართველოს პარლამენტში, რომ ასეთი ტიპის მედიის საქმიანობის მიმართ უფრო ხისტი და უფრო ბჭყალებში ეფექტური საქმიანობა დაიწყოს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურმა. ეს ძალიან საგანგაშო სიგნალი იყო. რა თქმა უნდა, მე ამ ისტორიას, რომელიც კონკრეტულად ვახო სანაიასთან დაკავშირებით ვიხილავდი წეღან, ამ ისტორიას არ განვიხილავ მე დიდ კონტექსში, რაზეც საუბრობდა დღეს ლილუაშვილი საქართველოს პარლამენტში, მაგრამ კიდე ერთხელ ვამბობ, ქვეყანაში ცდილობს ხელისუფლება შექმნას ძალიან ცუდი სახიფათო ხატი მედიისა, როგორც რისკისა, მედიისა, როგორც გამოწვევისა, მედიისა, როგორც განტევების ვაცისა, მედიისა, როგორც პროცესების დაბანგრეველისა და სამწუხაროდ ეს არის ყოველდღიური რეალობა. დიდი მადლობა ბატონო ზვიად. დიდი მადლობა. ეს არის ყველაზე სახიფათო რამ, რაც შეიძლება დღევანდელმა ხელისუფლებამ გაუკეთოს საქართველოს დემოკრატიულ განვითარებას. ძალიან დიდი მადლობა ზვიად ქორიძეს უსმენდით.